15 ვატია სიმძლავრე ამისი ან ნატურთა იგივე ანალოგიური შეიძლება 100 ვატიანი ნატურის იყოს. აი ეს ნატურა, რომელსაც ახლა აქვს 60 ვატი სიმძლავრე, ხო? შეიძლება შეცვალოს ისეთმა ნატურამ, რომელიც სიმძლავრე რეალურად 10 ვატი იქნება. მაგრამ თავის სინათლის ენერგიას აი და სინათლის სხივის ეფექტი იგივე იქნება. განაგებულობა იგივე იქნება. ვიცი რა შეგარეთ თავი პასტაში უფრო ისა თეთრია. არა, თეთრიც არსებობს და დღის ნათებისაც არსებობს. ვისაც ახლა თეთრის სინათლის და კომფორტულად ჯერ მოწონს ის ყვითელის ნათურების არსობა. თავარი აქ არის, თავარი არის ის რომ ენერგო დამზოგავი ნათურები. ენერგო დამზოგავი ბიუჯეტ შეეხო. მართალია, ახლა სხვადასხვა ძალიან მოდაში არის ეგრეთ წოდებული LED ნათურები. უკვე ნატურალი სადაც თითოეული პატარ-პატარა ნატურა რომ არის, ანუ ხო შეგიმჩნევა ეს პატარ-პატარა შუბდიოდური ნატურები რომ არის. ის მართალია, თვითონ ძვირია ნატურა, მაგრამ ეს ის მალე დაიარება. ფარნებში. კი, ფარნებში წავიდა და უკვე შემოდის სახლებში შემოდის. აი თუ გაივიდა ახლა ბაზრობებზე რაღაცას დაინახა და რატო სხვადასხვა ფასი კიდევ მეორე თეთრი შეიძლება 15 ლარი ნიუტონს ერთი ნატურა, მაგრამ საიმედოა დიდია, მე დაიარება. მე დაიარება სახლებში. ეს ძალიან საიმედო და ეს ახალი ხარს რომ რაც თქვენ გავაკეთეთ ეს სერი ჩამქვეყნი ეს არის მოყვანილი და ეს ნიუტონს აქ მომავალ წელში სახლის ელექტროენერგიით მომარაგების სქემა და დაწყებული გამონაცემები დაბინას ბრიცხვებით და მე შეფერდი ცენტრა შემდეგ სტატიაში შეიძლება მაგრამ ხო არ შემეძლო მე არ მეტყვა ბავშვები თქვენ ყურადღება არ მიიქცევთ არ მიმეცია უსაფრთხოების ზომებზე საფრთხოების ელემენტარულ ტექნიკაზე, რაც ყველა ჩვენგანს მოეწყობება. ახლა რა თქმა უნდა, ისეთ მაღალ დონეზე და მაღალ ტექნოლოგიურ აპარატებთან მუშაობას ჯერჯერობით უკვე არ დაგვიწყობდა ტრანსფორმატორთან მუშაობას რაღაც, მაგრამ სახლში, სახლის პირობებში რომ დავიწყოთ ელემენტარულ უსაფრთხოებას, ყველა უნდა ვიწყოთ აბსოლუტურად, არა? აი დაცემული პატარა ბავშვი და ხშირად ყოფილი ასეთ კარგი შემთხვევები, რომ შობლებს გამოყარვლეთ ბავშვ მოქმედება, აგეთ პატარა ბავშვი არის პატარა. ვიდა და ბიჭი იქნებოდა დენი ახლა ძეს და დაფიქოაში ეს როგორც კინოებში ახლა ახლა ციფაზე ცხოველის ტრაგედია ხოლმე და იქვე წარწერა რომ არის რომ არც ერთ ცხოველი არ დაზარალებულა ხო შეგვიდი ახაც მივაძაროთ რომ ეს ბავშვი საფრთხეში არ დამდგა. აი გასაკეთებელი უყურეთ ახაც აი, ნახეთ ბავშვი თუ შეიძლება ცოტა მოიკრიბე კიდე ერთი სლაიდი დაჭერა და დავამთავრო ლექციას. აი, ამ შემთხვევაში აი უყურეთ და ეს შეიძლება ასე სურათი ხომ როდესაც რემონტი ტარდება ბინაში. სანამ ახლა ეს შეუფუთავ და უსაფრთხოდ გამანაწილებელ კოლოფში დამონტაჟებია, ეს ხედავთ რომ ეს შიშველი ნაწილები მავთულების შეგრეხილია და ხო, იცოდეთ რომ სადაც ამისთან სურათ დაიღეთ, თითით გასიჯვა და რაღაცა ამისი არ შეიძლება, ამათი ერთმანეთთან შეხების ცდელობაც ჯობია რომ არ ქონდეთ, წარმოიდგინეთ რომ არ ქონდეთ, კი, ელემენტარულად არ უნდა ვეცადოთ ისეთი სასტიკი ექსპერიმენტების ჩატარებას, რაც არის ახლა შტეფსელში რაღაცა ნიუტონის ფინასკინის თუნდაც პლასმასის არა მნიშვნელობა იმის ჩატარება, რომ დენს მარტალი არ ჩატარებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვევა ადამიანმა ცუდი ჩვევა რომ გამოიმუშაოს ახლა კედელს დაკიდებულ ტოპისთვის თუ წელიწადში ერთხელ ნათქვამია და ეს იგივეა რომ რატომ არის აკრძალული აი სამხედრო ნაწილებში თუნდაც დაუტენავია რაღაც თამაში და ვიღაცასთან ეს მიახლოვა ხო, იმიტომ რომ შენ სუჩევას რომ შეიძლება მე დატენინს გაგივარდება. ხო, არც პლასმასი არ შეიძლება შეხარო იმაში როზეთში. ეს ტექსტში იმიტომ რომ მე ეს ძალიან სუჩევაში გადაგება და უსაფრთხოების ზონა უსაფრთხოების ნორმა თქვენში დააჩუნებს ეს. ძალიან დააჩუნებს, რაც მიყვას მე ტრაგედია. დავიმახსოვროთ რომ არანაირი ელექტროსაწყოს, არანაირი თუნდაც ნატურის გამოწვას არ მოახდოთ ფეხში შვება. აი ეს არის ძალიან დიდი საფრთხის შემცველი. ფეხში შველი არ უნდა შევეღოთ არანაირ ხელსაწყოებს. თუნდაც ეს იყოს ნატურის თვითონ ტანი, რაც აი გამანათებელ სანათის ანუ ერთ-ერთი ნაჩნობი ტანიც და თვითონ სადენი თუნდაც კარგად შეფუბული პლაზმაში. ფეხში შველი ერთად ხელსაწყოებს ჯობია რომ არ დამისულა ატარებს ფეხში. კი, ადამიანის ორგანიზმი საერთოდ არის გამტანი. ადამიანის ორგანიზმი. ახლა რა შეიძლება, როდესაც ჩვენ ფეხიშველი გავარდ მიწაზე, ახლა პარკეტი თვითონ ნაკლებად სახიფათოა, მაგრამ მითუმეტეს ახლა თუ ჩვენ ან გათბობის მილზე ვარ დაკონტაქტებული, ამიტომ მიწაზე გავარდ, ხო? საკმარისი არის ის, რომ პატარა იზოლაცია იყოს დაზიანებული, სადაც ვეხებით, ხო? რომ იმ ფაზასა და ამ მიწას შორის უკვე შეიკრება წვეთი ჩვენს გავით.
ფაქტობრივად ოფოლდა კონტრაქტი შეგვიძლია და ჩი ჩი დიროში შეიძლება აი კარგი შეკითხვაა კარგი შეკითხვაა მეგობარმა ჩი დირო ზის ხოლმე ელექტრონული გადაცემის ხაზზე რატომ არ იმასშება რატომ არ ემართება კრაიდული შემთხვევა მას ხო იმიტომ რომ იმიტომ ხდება ეს რომ იგი აი საერთოდ დენის გადატანა მაგრამ დენის გადატანა სადენებია ყველა სადენი ფაზა ნული აი ეს მე მეკნება საუბარი მაგას ის ერთერთზე თუ ზის მეორეზე თუ არ დაიმოკლა მეორეზე თუ არ დაიმოკლა იმას ტრაგედი არ ემუქრება ჩის აი მარტო ახლა უხეშად რო თქვა ახლა მე ახლა ის კი არ გაიგოთ რომ ამას გასწავლე ხო აი ეს ტესტიდან ერთერთი გამომავალ ერთხელ მაგას რომ მე ხელი მოკიდო და მეორეზე არ ჩავიჭდო არც მე დამემართება პრინციპში არ მიჭირთ ამ ძალიან საფათო მაგრამ პრინციპში ამაზე ახლა შეიძლება საცრუ დავადო არ მაგრამ თუ წრედი შეიძლება მაშინ არის ეს მომავალი ახლა იქ რომ სხვადასხვა პროლეგუსი სადენების სანდა მიყო იქ მომხდარ რამდენიმე შემთხვევა პირველები იყო ჩამოსვლა ერთ საზარზე მე პროლეგუსი ბიგელი ამოვარდა გასო პროლეგუსი ისე რა კი გასო აი ეს ბიგელები რომ სადენებზე რა აი ჩიპიი და აი სადენებზე დაუშვათ აქ ხო მე ბიგელი ამოვარდა ამისი მოხდა ის რომ აი ამ სადენებმა ქანაობა დაიწყო ერთმანეთს მიედო სადენები და ეს ჩიტები ჩამოევარა ძირს დახოცითო. იყო ეს თუ სადენები ერთმანეთს არ უნდა მიედო საერთოდ. სადენები ერთმანეთს არ უნდა მიედო საერთოდ. ხო, რა თქმა უნდა. სადენების მიდება, აი, იმიტომ არის ეს საფათო რომ ფაზისა და ნულის მქონე მატარებელი სადენები ერთმანეთს მიედო, ეგრეთ წოდებული მოკლე ჩარტვა მოხდება. ანუ მომხმარებლის გარეშე ჩარტვა. უკი მოხმარებელი ახლა იმას შეგვიყვება ფაქტობრივად აკაცე ჩარტვა ხდება რომ მოდის ერთი ბოლოდან და მეორე შეთ მოხმარებელს გაიგებს და მე მიდის იქა ელექტრონების ნაკაში ხო და ფაქტობრივად როცა მოხმარებელს გარეშე ერთება ეს ძალიან ცივი ცნაბობით შეერთება შეკონდენსაციაზე გაიქონება უკეთესად და ანუ საფალ დიდი ენერგია გაიგებს ამ შემთხვევაში და ის გამოიწვევს ადამიანის სხეულის დაზიანებას ანუ ფეხსაცმელი რო გაცხე ფეხსაცმელი ბლოკავს თუ რა არა ამ შემთხვევაში ფეხსაცმელი უშვებს ანუ მეორე შემთხვევაში მეორე შემთხვევაში ფაშიშოლა არა მეორე შემთხვევაში რაღაცა ბავშვებო აი მეორე შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ასეთი რომ აი აქ ხომ არ გაუკეთებიო დამოკლება აქ ესე დამოკლება არ გაუკეთებიო მაგრამ მოხდა ისე რომ აი წრედი შეიკრა ამ ფაზასა და ელექტროსადგურ შორის იქ აი ეს მოხდა და დიდი ეს დიმანზე დაკიანდა მაგრამ დენი მიხედავს იმას შეიძლება მიახსნას ის მიხედავს ინდექსს რომ ადამიანი დააზიანა. ფეხსაცმლის ძირი ალბათ უფრო იცავს. რა თქმა უნდა, მითუმეტეს რეზინი შეცვლადი ფეხსაცმლის შრალი ძირი, რა თქმა უნდა ეს იცავს, მაგრამ ეს არ იცავს არავის შემთხვევაში იმისგან რომ ორივე ხელი დაადო უკვე ადამიანის ხელში გადის, უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, უკვე რაღაც ფეხსაცმლი გაცვლია. ხო, გასაოცრად, ზაიასორი, ხო ის როციჯავე დენს არ ვარ. ინდიკატორი. კლას კონკრეტული. ინდიკატორი, ხო, ან ტესტე. გასასწია. ასასის ის რო არა არა აბსოლუტურად აბსოლუტურად არა არა არ არის ასე ის არის ოღონდ ახლა ის რა თქმა უნდა ის იმისთვისაა განსაზღვრული დაადო ფაზას მაგრამ ისეთი რაღაც არ უნდა მოგივიდეს აკრო აი ორი ნახვერდი იყოს აკად აი ესე იგი შიშველი ადგილი იყოს აკად ერთს მოკიდო და დაუშვა შეიძლება გადაადო ასე შემთხვევით ეს საშიშია ეს უკვე მოკლჩარკვა იმიტომ რომ თავის აქტიური გაშუდება ნაცილებ მართალია ახლა ინდიკატორს თუ დაუკვირდებით ახლა რო ანთებს ფაზო ხო წიგნის ელექტროსებიოს ინჯავნა რა იმას დაუკვირდებით ატა აქტიური ნაცილი მოშკობნა ძალიან ცივი აქვს დანაშენ სულ დაფასფასებულია რომ შემთხვევით ახლა არ აოსტას და ესე არ გადადის მაგრამ თუ ახლა ეს ან გაბზარული ან ჩამოტეხილი აქვს უკასნაცა ნაცილები შეიძლება დაუდევარ მოყვებს ესე გადაგებს უცებ უკვე შეიძლება ხელში აღიორდეს ის მთელი სახრახნისი ესეთი ტრაგედი გამოიწვევს აკაც გამოწეული ერთ-ერთი გუდიერი მოყრობა ბავშვი აი პარაფრანი იყო აქ შევჩენილი ფაზაზე და შეიძლება ეგრე არის ტრაგედია საქართველოს არის ანუ ჩვენთან ეს იმიტომ არ არის რომ ფრანის გამკეთებელი ბავშვი მე ბავშვის იგი და არ მინდა მე ხუთე საათზე ვამუშავდა აი ეს არის აი ეს სველი არავითარ შემთხვევაში სველი ხელი და სველი ხელსაწყოები არ უნდა ჩართოთ აი ესეც იმიტომ წალი არის მიხედავს ონკანის წალი ასე ჩვენ გამოვიყვანთ მარგები დაჯერებული ეს არის დენის გამარარი და ძალიან ბევრი შემთხვევა მომხდარ სხვაშორის კვალიფიციური პერსონალზე მოსულია ამბრი რაიკული შემთხვევები არის შემდეგ წლები ხო ეს არის ლექცია პირველი სასწაული ამით შემიძლია თქვენ მაგობა გადაგიხაროთ და შემდგომ ლექციაზე უბრალოდ
მიუახლოვდებით ჩვენ ძირითად თემატიკას. Da, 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 da